დღესდღეობითი საგამოძიებო კომისიის ხდომაზე ყინწვისის სპეცოპერაციის სისხლის სამართლის საქმე განიხილეს. მოусმინეს ნიკოლოზ გოგუაძესა და ზაზა გვიმრაძეს. მათ საკუთარი დაკავებისა და წამების ეპიზოდები გაიხსენეს ყინწვისიდან გლდანის ციხის ჩათვლით. ეს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს მომხდარი ერთ-ერთი გახმაურებული საქმეა. დაუცებ გადმოხდნენ იღბიანები დაწექით თქვენი დედა, თქვენ სამშობლოს მოღალატეებო, პირდაპირ ეგრევე. შევხედე ამას ვინ არის ბიჭო სამშობლოს მოღალატე მეთქი და ამ დროს მოხდა ავტომატის სუაკაისუებით იყვნენ შეიარაღებულები რა. აკაისუები ეჭირა დღეში და ტარი მოხდა აკაის კინის ხო იშლება იმის პრიკლადი და იმის ტარი მოხდა იმაში და დამაგდე. ჩაქვსეს მანქანაში, მაგრამ რო ჩაქვსეს მანქანაში უყურებ რო სამხედრო ყუთები დევს იარაღის რა. ჯარში ნამყოფი კაცი ვარ და ვიცი რა ეს სამხედრო ყუთები როგორია იარაღის. დევს მანქანაში. და მე იმ ფიქრების შემდეგ ესე იგი უნდოდათ რომ ჩვენ დავეხოცეთ ეს ერეხი დაეწყო და კაი კინოს გადაიღებდნენ რა. თავად ნახეთ რომ ბერებს სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე მიაყენეს შეურაცხყოფა. შეაგინეს კიდე და ხელები კრა და წაიქცა ხა ბერი დგას რა. ურტყეს? რას ხელი კრა და ეხლა მე ჩვენ დაგდებულები ვიყავით ძირს უკვე. ქალაქის თბილისის თავარსამართლოში გაგონაწილეს და იქ იყო დავინახე მაშინ ვნახე 26 მაისს დაჭერილი ხალხი და მიყვანილი და იქ ვინ ნახეთ კონკრეტულად? პოლზე იყარენ რა ბიჭები რა. პირადად არ ვიცნობდი მაგრამ ყველა ვინც გაივლიდა და გამოვიდა პოლიციელი ეჭირა ეს ტრუბების რო ეძახით რა. მაგენ და ის თავის დრენები და გვირტყავდნენ და გვირტყავდნენ. თხოვენ რომ ხელი მოაწერე აღიარებით ჩვენებას. რა ვაღიარო მე უთხარი. და ესეთი რამე შემომითხრეს. მეუფეიობი და საპატრიარქო იარაღს გაძლევდათო და უნდა დახმარებოდით 26 მაისის მიტინგსო. საქართველოში გერმანიის ელჩის პეტერ ფიშერის განცხადებით ანტიკორუფციულ ბიუროში გამართულ შეხვედრაზე ფარას კანონი ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი და სხვა საკითხები განიხილეს. მისივე თქმით ისაუბრეს ევროკავშირზე უცხოელი აგენტების ტიპის კანონებთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის დასკვნაზე და სხვა საკითხებზე. დამპირდნენ ინფორმირებას იმის შესახებ თუ როგორ მოეპყრობიან ფარას საფუძველზე საქართველოში არსებულ 13 გერმანულ ორგანიზაციას, რომლებიც დაფინანსებულია გერმანიის ფედერალური ბიუჯეტით. ექვემდებარება გერმანია საქართველოს ორმხრივ ხელშეკრულებებს და აუცილებელია ჩვენი ფართო და ღრმა კავშირების პრაქტიკული განხორციელებისთვის. სურს რომ ისინი გათავისუფლდნენ ამისგან. ასევე განვიხილეთ ევროკავშირი, გავიხსენეთ ევროპის საბჭოს ვენეციის კომისიის უარყოფითი მოსაზრება უცხოელი აგენტების ტიპის კანონებთან დაკავშირებით. როგორც მეგობარმა გავაფრთხილეს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის ილუზიებთან დაკავშირებით. ევროკავშირის საბჭომ 2024 წლის ივნისიდან სინანულით დაასკვნა რომ საქართველოს შორს არის კურსიდან. წერს ელჩის სოციალურ პლატფორმა X-ზე. კალიფორნიაში საიმიგრაციო და საბაჟო აღსრულების სამსახურის მიერ ჩატარებული რეიდების წინააღმდეგ საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. მათ წინააღმდეგ პრეზიდენტმა ტრამპმა შტატში ეროვნული გვარდიის 2000 წევრი გაგზავნა. აქციის დაშლის დროს გამოყენებული იყო მხუთავი აირების ყუმბარები, წიწაკის სპრეი, ცრემლსადენი აირი და ხელკეტები. ბოლო 2 დღის განმავლობაში დაკავებულია 118 ადამიანი. კალიფორნიის გუბერნატორი შეერთებული შტატების პრეზიდენტს ვითარების ესკალაციაში კრიზისის შექმნის მცდელობასა და უკანონო ქმედებებში ადანაშაულებს. ნიუსონმა დონალდ ტრამპის ადმინისტრაციისგან ოფიციალურად მოითხოვა ლოს-ანჯელესში ეროვნული გვარდიის განლაგების გადაწყვეტილება გაუქმდეს. გუბერნატორი განმარტავს, რომ ტრამპის ეს ნაბიჯი უკანონოა და შტატის სუვერენიტეტს არღვევს. დონალდ ტრამპის განკარგულება, რომელიც 12 ქვეყნის მოქალაქისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლას კრძალავს, დღეიდან ძალაში შევიდა. თეთრი სახლის განცხადებით მსგავსი გადაწყვეტილების მიღება ეროვნული უსაფრთხოების რისკების გათვალისწინებით მოხდა. ქვეყნები, რომელთა მოქალაქეებსაც აეკრძალათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა, არის ავღანეთი, მიანმა, ჩადი, კონგოს რესპუბლიკა, ეკვატორული გვინეა, ერიტრეა, ჰაიტი, ირანი, ლიბია, სომალი, სუდანი და იემენი. დონალდ ტრამპი იმ ქვეყნებს, რომლებსაც სამოგზაურო შეზღუდვები დაუწესა, ტერორისტების მფარველობაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ ისინი უარს აცხადებენ სავიზო უსაფრთხოების საკითხზე თანამშრომლობაზე და არ აქვთ მგზავრების შემოწმების შესაძლებლობები. ამასთან პრეზიდენტის ცნობით ამ ქვეყნებს აქვთ ამერიკის შეერთებული შტატების ვიზების გადაცილების მაღალი მაჩვენებელი.
უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით, უკრაინა და მისი მოკავშირეები ძალიან ახლოს არიან იმ მომენტთან, როდესაც რუსეთი შეიძლება იძულებული გახდეს დაასრულოს ან სულ მცირე შეაჩეროს ომი, თუმცა ზელენსკი აქვე დასძენს, რომ ამისთვის შეერთებულმა შტატებმა რუსეთისთვის მკაცრი სანქციები უნდა დააწესოს. ABC News-თან ინტერვიუში ზელენსკი ამერიკის შეერთებული შტატების ძლიერი მხარდაჭერის მნიშვნელობაზე საუბრობს. სლოვაკეთი რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის ახალ სანქციებს დაბლოკავს, თუ ისინი ქვეყნის ეროვნულ ინტერესს ზიანს მიაყენებს, განაცხადა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა რობერტ ფიცომ. როგორც ფიცომ აღნიშნა, ის ვერ დაუჭერს მხარს ზომებს, რომლებიც სლოვაკეთის ატომური სადგურებისთვის რუსული საწვავის იმპორტს დაბლოკავს. რამდენიმე დღით ადრე სლოვაკეთის პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომელიც მთავრობას მოუწოდებს მხარი არ დაუჭიროს ახალ სანქციებს. დაინტერესებული ვართ იმით, რომ ევროკავშირში კონსტრუქციული მოთამაშე ვიყოთ, მაგრამ არა სლოვაკეთის ინტერესების ხელყოფის ხარჯზე, აღნიშნა ფიცომ.